FS საქართველო პირველი ქართული კომპანია, რომელიც ჩაერთო ეროვნული სატყეო სააგენტოს ძალიან მნიშვნელოვან პროექტში „ტყის მეგობარი“. ეს ჩვენთვის არა მხოლოდ პროექტში მონაწილეობა, არამედ ეს არის ღირებულებითი გადაწყვეტილება, რადგანაც ეს ემთხვევა ჩვენი კომპანიის პრიორიტეტებს, რომელიც ასევე ითვალისწინებს გარემოს დაცვას და ზოგადად მდგრადი განვითარების მიზნების შესრულებას. საქართველოს ტყეები ჩვენი ქვეყნის სიმდიდრე და მომავალია, თუმცა მათ შენარჩუნებას და ზრუნვას ერთობლივი ძალისხმევა სჭირდება და სწორედ ამ მიზნით შეიქმნა ტყის მეგობარი, როგორც პლატფორმა, რომელიც აძლევს საშუალებას როგორც მოქალაქეებს, ისე კომპანიებს თავიანთი წვლილი შეიტანონ ამ მეტად მნიშვნელოვან საქმეში და გახდნენ ტყის მეგობრები. FS საქართველო პირველი კომპანია, რომელიც ამ პლატფორმას შემოუერთდა, გახდა ტყის მეგობარი და მისი ძალისხმევით თიანეთში 12 ჰექტარზე აღდგა ტყე. ორი ძირითადი პრიორიტეტი განვსაზღვრეთ, ეს არის ცნობადობის ამაღლება და რა თქმა უნდა პრაქტიკულ განზომილებაში ტყის მოღლა-პატრონობა. ცნობადობის ამაღლების თვალსაზრისით ჩვენ ერთ-ერთ პრემიუმ ბრენდზე, FS Special-ზე დავიტანეთ QR კოდი, რომლის საშუალებითაც მომხმარებელს შეუძლია ტყის მეგობრის პორტალზე გასვლა და შესაბამისი ინფორმაციის მიღება და მხარდამჭერი პროექტებში მონაწილეობის მიღება. სიონის ტბასთან არსებული პირველი პროექტი გახდათ ნათელი თვალსაჩინო მაგალითი, თუ როგორ შეიძლება ძალთა გაერთიანებით კერძო სექტორის, სახელმწიფოს და საზოგადოების მონაწილეობით ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ქვეყნის განვითარებაში, ჯანსაღი მომავლის განვითარებაში. ჩვენი მოლოდინია, რომ 5 წლის განმავლობაში დაახლოებით 36000 ხე გაიხარებს, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით ჟანგბადს გამოიმუშავებს, შესაბამისად შთანთქავს ნახშირორჟანგს. ჩვენ ამბიციური გეგმებიც გვაქვს, ახლა უკვე ჯვრის მონასტრის მიმდებარე ძალიან მნიშვნელოვან ტერიტორიაზე ასეთი ძალთა გაერთიანებით ახალი ტყე გაჩნდება. FS საქართველო ასევე ჩაერთვება, რადგანაც ეს ძალიან მნიშვნელოვან საკითხად მიგვაჩნია ზოგადად გარემოს დაცვა და მდგრადი განვითარების მიზნების შესრულება. თანამშრომლობის გაფართოვება ნიშნავს უფრო მეტ შესაძლებლობას, უფრო მეტ აღდგენილ ტყის მასივს და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალში არაერთ მასშტაბურ პროექტს განვახორციელებთ ერთობლივად.